ყაზახეთში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ეკონომიკის მინისტრი მარიამ ქვრევიშვილი ყაზახეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრს ოლჟა ბექტენოვს, ასევე ტრანსპორტის მინისტრ ნურლან საურანბაევს შეხვდა. შეხვედრაზე საუბარი ორმხრივი ურთიერთობების პრიორიტეტულ მიმართულებებზე წარიმართა. მხარეებმა ორ ქვეყანას შორის სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების, ასევე რეგიონულ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული საკითხები განიხილეს. ყურადღება გამახვილდა ისეთ პრიორიტეტულ მიმართულებებზე, როგორიცაა ვაჭრობა, ტრანსპორტი და ლოგისტიკა, ენერგეტიკა, საინფორმაციო ტექნოლოგიები, კავშირგაბმულობა, სამოქალაქო ავიაცია, ტურიზმი, ინვესტიციები და სხვა. ხაზი გაესვა ტრანსკასპიური სატრანსპორტო ლოგისტიკური პროექტების მნიშვნელობას, მათ შორის შუა დერეფნის მარშრუტის შემდგომ განვითარებას და ამ პროცესში თანამშრომლობას. ჩვენ ვისაუბრეთ ორ ქვეყანას შორის არსებულ მჭიდრო მეგობრულ პარტნიორულ ურთიერთობებზე, სავაჭრო-ეკონომიკურ ურთიერთობებზე, რომლებიც ორ ქვეყანას შორის არსებობს. განსაკუთრებული ყურადღება დავუთმეთ ისეთ მიმართულებებს, მათ შორის როგორიც არის ტრანსპორტი, ლოგისტიკა, ინვესტიციები, ტურიზმი, ავიაციის მიმართულება და საერთო ხედვებით დავგეგმეთ.